კუშინდელი დღე იყო ლოგიკური დასასრული იმ მთელი პერიპეტიებისა, რომელიც ამ დენი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, სწორედ ის პროცესი, რომელიც იყო ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომ იყო ასე აქტუალური საზოგადოებისათვის. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა სამოქალაქო საზოგადოებების წარმომადგენლებს, რომლებმაც წინა ხელისუფლების პირობებში დაწყებული კამპანია ეს შენგეხება არ შეაჩერეს ახლანდელი ხელისუფლების პირობებშიც, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება შეიცვალა, პრობლემა დარჩა პრობლემად. ამ პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით პოზიტიური ნაბიჯები ნამდვილად არ გადადგმულა. ერთადერთი პოზიტიური მთელ ამ ამბავში რაც მოხდა არის ის, რომ საზოგადოება უფრო მეტად ინფორმირებულია და ადამიანები, რომლებმაც ეს ყველაფერი უნდა განახორციელონ, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა, ძალიან დიდი იმედი მინდა ვიქონიო, რომ ცოტა უფრო მეტ სიფრთხილეს გამოიჩენენ, ვიდრე ეს ხდებოდა წინა პერიოდში. მაგრამ ის, რაც პარლამენტმა გააკეთა, რა თქმა უნდა, და უმრავლესობამ, ეს ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, რადგანაც ეს შენგეხება კამპანია, რომელიც იყო წარმოებული, ერთ-ერთი იმ კამპანიათაგანი იყო, რომელმაც ძალიან შეუწყო ხელი ხელისუფლების ცვლილებას და ქართული ოცნების მოსვლას ხელისუფლების სათავეში. მე ვფიქრობ, მათ სწორად არ შეაფასეს ეს ყველაფერი და ის სიმახინჯეები, ის ძალიან ცუდი პრაქტიკა, რომელიც არსებობდა წინა ხელისუფლების პირობებში სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის აი ამ უკანონო მოსმენებისა და თვალთვალის კუთხით, მათ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ეს შეენარჩუნებინათ და, რაც მთავარია, ეს აეხსნათ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხის მოშველიებით, როგორიც არის ქვეყნის უსაფრთხოება. მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი გააზრება საკითხისა, იმიტომ რომ დემოკრატიულ ქვეყნებში დემოკრატია ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ არასოდეს არ არის და ყოველთვის შეიძლება, რომ გონივრული ზღვარი მოინახოს დემოკრატიის პრინციპებსა და სახელმწიფო ინტერესებს შორის, ადამიანის უფლებებსა და სპეცსამსახურების ოპერატიულ საქმიანობის განხორციელებას შორის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გონივრული შუალედი არ მოგვეძებნა და მთელი, ასე ვთქვათ, უპირატესობა გადაგვეწია სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხარეს, ოპერატიული ინფორმაციის მოგროვების მხარეს და ამით, მე ვფიქრობ, დემოკრატიული პროცესი ძალიან დაზიანდა, იმიტომ რომ დღეს ხვალ ზეგ ჩვენ ყველანი საზოგადოებისათვის მეტნაკლებად აქტიური და საინტერესო პირები, ეს იქნებიან პოლიტიკოსები, ჟურნალისტები, ბიზნესმენები, ყველანი ვრჩებით სამწუხაროდ ამ რისკის ქვეშ, რომ ჩვენი პირადი ცხოვრება არ არის დაცული, რომ ჩვენი საუბრები, ჩვენი მუშაობა, ჩვენი მოსაზრებები, ის მოსაზრებები, რომელიც არ არის გამიზნული, ასე ვთქვათ, საჯარო, ასე ვთქვათ, მოხმარებისათვის, იყოს მუდმივად მოსმენილი და ვიღაცას ქონდეს ამის შემდგომ ამის რაიმენაირი ცუდი მიზნებისათვის გამოყენების შესაძლებლობა. ისრაელის მაგალითი არის საოცარი მაგალითი იმისა, რომ მუდმივი საომარი მდგომარეობაში მყოფი ქვეყანა როგორ ახერხებს იმას, რომ დემოკრატიის არცერთი პრინციპი არ შებღალოს და მუდმივად დემოკრატიული პროცესი იყოს ძალიან მაღალი სტანდარტის მქონე. იქ არავის აზრად არ მოუვა იმის გამო, რომ რაიმე საომარი მოქმედებები ხორციელდება ან მუქარა ხორციელდება ისრაელის სახელმწიფოზე და ეს მუდმივად ხდება და ამისთვის სპეცსამსახურები აღიჭურვონ რაღაც განსაკუთრებული სპეციალური უფლებებით. ცხადია, ასეთი უფლებები მათ ისედაც აქვთ, მაგრამ ისეთი უფლებებით, რომელიც ადამიანის პირად ცხოვრებაში შეიჭრებოდა და პირადი ცხოვრების უფლებას შელახავდა. მე მინდა გავამხნევო პრეზიდენტი, რომელსაც ძალიან ბევრი ცინიკური თავდასხმის გადატანა მოუხდა ამ დღეების განმავლობაში, იმიტომ რომ მან ძალიან სწორი ნაბიჯები გადადგა ორივე ჯერზე, როდესაც პირველ ეტაპზე დაადო ვეტო ვადის საკითხს და მეორე ეტაპზე, როდესაც მან გაითვალისწინა ქართული საზოგადოების იმ ნაწილის და იმ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის მოსაზრებები, რომლებიც კიდევ ვიმეორებ, როგორც წინა ხელისუფლების პირობებში, ისე დღევანდელი ხელისუფლების პირობებში იბრძოდნენ ამ საკითხის პოზიტიურად, დემოკრატიულად გადაწყვეტისათვის. ყველა სხვას
ყავს თავისი წარმომადგენელი პარლამენტში და ხელისუფლებაში და სწორედ სამოქალაქო საზოგადოებას, ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელსაც არ ყავს ჩვენი წარმომადგენელი პარლამენტში, იმ ადამიანებს, რომლებმაც საერთოდ რაღაცა მიზეზის გამო უარი თქვეს არჩევნებში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ ნდობა არ ქონდათ არავისი. ამ ხალხს არავინ არ ყავს ხელისუფლებაში წარმომადგენელი და ძალიან კარგია, რომ პრეზიდენტმა სწორედ ეს ფუნქცია, ეს მისია აიღო თავის თავზე და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მან, რომ ასეთი ნაბიჯები გადადგა. მე არ მესმის და ვერასოდეს ვერ გავიგებ უმრავლესობის წარმომადგენელთა იმ ცინიზმს, რომელიც ისმოდა გუშინ პრეზიდენტის მისამართით, არა იმიტომ, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტულად მე მინდა რომ გიორგი მარგველაშვილს გამოვეკომაგო, არამედ წარმოუდგენელია, რომ ერთი ინსტიტუციიდან, პარლამენტიდან ასეთი დამოკიდებულება ისმოდეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციისადმი. მაშინ, როდესაც ჩვენ არც ერთხელ პარლამენტართა მხრიდან არ მოგვისმენია ოდნავ მწვავე კრიტიკაც კი აღმასრულებელი ხელისუფლებისა და პრემიერ მინისტრისა, და ეს არის ძალიან ცხადი, ამას ხედავს საზოგადოება და ხედავს იმას, რომ სამწუხაროდ პარლამენტი ისევ და ისევ რჩება ნოტარიუსად აღმასრულებელი ხელისუფლების ხელში, მისი უმრავლესობა, და როგორ წინა ხელისუფლება აკეთებდა მობილიზაციას, დაშინების მეთოდებს იყენებდა და ათასგვარ სხვა მეთოდს იმისათვის, რომ თავისთვის სასურველი კანონები გაეტანა, ისევე მოიქცა დღევანდელი ხელისუფლება და ამ ქცევით ვერაფრით უკეთესად ვერ გამოჩნდა ქართული საზოგადოების თვალში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისაც, რომ ეს ამდენი ხმაურის და ამდენი ძალიან მნიშვნელოვანი დებატის შემდგომ მიღებული ცუდი კანონი ძალიან მალე, მე არ ვიცი ამას ერთი წელი დასჭირდება, ორი წელი თუ შესაძლოა მეტიც, მაგრამ ისტორიისთვის ეს არ არის ბევრი პერიოდი, იმედი ამ პერიოდს გაუძლებთ როგორმე და აუცილებლად შეიცვლება უფრო დემოკრატიული კანონმდებლობით, და ეს დემოკრატიული კანონმდებლობა წაადგება არამარტო ადამიანებს და ადამიანის უფლებათა დაცვას, არამედ წაადგება სწორედ ქვეყნის უსაფრთხოებას, რადგანაც ჩვენ რა სივრცეშიც მივისწრაფით, და ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური სივრცე, იქ სხვა სტანდარტებია და ის სტანდარტი, რაც ხელისუფლებამ შემოგვთავაზა, ეს არის რუსული ავტორიტარული მართველობების სტანდარტი. ეს არის სპეცსამსახურები, ძლიერი სპეცსამსახურები და ძლიერი სახელმწიფო სტოლობა, რომელიც დაგვისვა ამ ცოტა ხნის წინ პრემიერ მინისტრმა. რაც ასე არ არის, იმიტომ რომ ძლიერ სახელმწიფოს თუ სჭირდება ძლიერი სპეცსამსახური, სჭირდება მას ძლიერი ეკონომიკა, სჭირდება ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება და უპირველეს ყოვლისა სჭირდება დემოკრატიული პრინციპების დაცვა და ინსტიტუციონალური გაძლიერება, რასაც ჩვენ დღეს ვერ ხედავთ სამწუხაროდ და ამ მხრივ ძალიან დიდი ჩავარდნა გვაქვს. ერთ-ორ წელიწადში ჯერ ერთი არის არჩევნები და თუ მანამდე არაფერი შეიცვლება, მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნების გზით ისეთი ბალანსი შედგება, რომ ამის ცვლილება მოხერხდება. ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისა. და რაც შეეხება მანამდე პროცესს, რამდენად შეიძლება მოხერხდეს პარლამენტის შიგნით თუნდაც ერთი პოლიტიკური ძალისაგან, ამაზე კომენტარებისაგან თავშევიკავებ, თუმცა თავისთავად მაინც მნიშვნელოვანია, რომ ფიქსირდება უმრავლესობის შიგნით ასეთი პოზიცია და რომ ამ შემთხვევაში ერთადერთი პოზიტიური შეგვიძლია დავინახოთ არის ის, რომ გარკვეული პოლემიკა უმრავლესობის შიგნითაც გაიმართა, მიუხედავად იმისა, რომ შედეგზე ამან სამწუხაროდ ვერანაირი გავლენა ვერ მოახდინა. დიდი მადლობა. და სხვებს არა. Premier